გამოშვების ბოლოს იშხნის სარესტავრაციო პროექტის დასრულების ვადა გახანგრძლივებულია. ქართველი ექსპერტების რეკომენდაციები თურქეთის მხარემ გაითვალეს წინა ვიზიტის შედეგად შეთქან შეთანხმება, რომ იშხნის დასავლეთ მკლავის ჩრდილოეთ განხორციელდება ახლა დაღდგენილი საკირეწყობის სათანადო დამუშავება. კულტურის მინისტრის მოადგილის განმარტებით მზად არის ასევე ძეგლის გამაგრების პროექტიც. იშხანში მყოფმა ქართველმა სპეციალისტებმა თურქ კოლეგებს მეთოდური და ტექნიკური რეკომენდაციებიც გააცნეს, მოგვიანებით კი ეს რეკომენდაციები თურქულ მხარეს უკვე წერილობით გადაეგზავნება. ხება ოშკს კულტურის სამინისტროში ამბობენ, რომ წელს იქ სამუშაოები არ დაიწყება. პროექტის სრულყოფისა და შეცდომების თავიდან აცილების მიზნით თურქულმა მხარემ პროექტის დასრულების ვადა 2013 წლის დეკემბრამდე გაახანგრძლივა. ქართველ სპეციალისტთა პირველი და მეორე სამუშაო შეხვედრის შედეგად შემუშავებული რეკომენდაციები დიდწილად გათვალისწინებული იქნა. მაგალითად დამუშავებულია ძეგლის საინჟინრო კონსტრუქციული გაძლიერების პროექტი, რომელიც აქამდე არ არსებობდა. ასევე თურქი სპეციალისტების მიერ გაძლიერდა იატაკის დამცავი ფენა, ინერტული მასის დამატებითი ფენებით. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ ეტაპზე სამუშაოები იშხანში აღარ ხორციელდება პროფესიონალი არქეოლოგების ზედამხედველობის გარეშე. ისინი ძალიან გულწყვეტ ეკიდებიან მასალას, რასაც იყენებენ ჩვენს შენიშვნებს, რომლებიც ძირითადად გათვალისწინებული იყო. შედგა საქმიანი და ხანგრძლივი შეხვედრა ჩვენი სპეციალისტების თურქ მშენებლებთან ერთად. მათ დეტალურად დაიარეს ტაძრის ყველა კუთხე-კუნჭული, სადაც კი რამე სამუშაოა განხორციელებული, თითოეულ დეტალზე ჰქონდათ კონკრეტული საუბრები. დავინახეთ, რომ მუშაობენ კარგი მასალით, ტრადიციული მასალით, ძვირადღირებული და კარგი მასალით. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს რესტავრაციაში.